საქართველოს ახალი კათოლიკოს-პატრიარქი ჰყავს. 12 მაისს წმინდა სინოდის სხდომაზე ხმების უმრავლესობით საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქად აირჩიეს საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი მეუფე შიო. ერისკაცობაში ელიზბარ თეიმურაზის ძე მუჯირი. მან გაფართოებულ საეკლესიო კრებაზე 22 ხმა მიიღო. მისმა კონკურენტებმა ორბნისისა და რუისის ეპარქიის მიტროპოლიტმა იობმა 9, ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა გრიგოლმა კი 7, ერთი ხმა გაუქმდა. გურჯაანის წმინდა სამების საკათედრო ტაძრის მოძღვარი მამა ვაჟა სონღულაშვილი ამ უდიდეს ისტორიულ მოვლენას დელეგატის რანგში ესწრებოდა. უპირველეს ყოვლისა მე სრულიად საქართველოს მიულოცავდი მისი უწმინდესობის და უმტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქ შიო მესამის გამორჩევას. მის უწმინდესობასაც ჩვენი ეპარქიის და ჩვენი სამრევლო სახელითაც მივულოცავთ და ესე ვიტყოდი, რომ ეს გასული ორი დღე იყო ისტორიული მნიშვნელობის, თანამედროვე საქართველოში პირველად შესრულდა საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის არჩევნები ღვთისწყალობით და მეუფე ექვთიმის ულოცო კურთხევით დელეგატად ვიყავით ჩვენ და საოცარი ორგანიზებული საოცარი, მე ესე ვიტყოდი, რომ წმინდა სინოდმა საქართველოს ეკლესიის მღვდელმთავრებმა აჩვენეს უმაღლესი მაგალითი თუ როგორ შეიძლება ჩატარდეს არჩევნები ძმურად ეკლესიის და ქვეყნის საკეთილდღეოდ. და ღირსეული მღვდელმთავრები არიან წმინდა სინოდში და მადლობა ღმერთს და შეუძლებელია და ვერ ავარიდებთ თავს, რომ არ აღვნიშნოთ მისი უწმინდესობის და უნიტარესობის აწვე გარდაცვლის დიდი მეუფე ჩვენი მამა ილიას უწმინდესის პატრიარქის უდიდესი შრომა და ღვაწლი, რომ მისი დანატოვარია თითოეული მღვდელმთავარი, მისი დანატოვარია და აღზრდილია მეუფე ეხლა უკვე კათოლიკოს-პატრიარქი შიო მესამე და მადლობა ღმერთს და საქართველოს ულოცავ, ქართველ ადამიანს ულოცავ და მე ვფიქრობ, რომ როგორც ჩვენ კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე გვიყვარდა, აი ჩვენც შევიყვარებთ მსგავსად კათოლიკოს-პატრიარქ შიო მესამეს და როგორც კათოლიკოს-პატრიარქი ემსახურებოდა თავის ბოლო ამოსუნთქვამდე საქართველოს ეკლესიას და ქართველ ერს და ეროვნულ ინტერესებს, კათოლიკოს-პატრიარქი შიო მესამე აი ესე ემსახურება და ამ მსახურებაში დაიღლება მსგავსად ილია მეორესი. დიდება და მადლობა ღმერთს და ღმერთმა ინებოს, რომ საქართველო ქართველი ერი ყოფილიყოს გადარჩენილი და გაბრწყინდეს სრულიად საქართველო ნიკობზე დარობანდამდე. ამინ.